რა ღირს რომ მეცხოვრო? რა ღირს ჭამა? სწავლა, სკოლამდე მისვლა, უნივერსიტეტამდე. ბევრი, ძალიან ბევრი. კარგი სამსახური შეונה მაშინაც გერთულია, როცა სხვებს გავხარ. უფრო რთულდება, როცა არ გავხარ. როცა ხედავენ, რომ ტრანსი ხარ, მათ თვალში ერთ-ერთი საფეხური დაბლავარდები და არანაირად არ გასაქმება. ფერადი თმა, ხელებზე ტატუ, საყურე, ვარდისფერი ლაბადა, მოკლე თმა, გრძელი თმა, წვრილი ხმა. ჩემ მენეჯერი მაპოლინგებდა თმის ფერის გამო. მენეჯერმა ძალით დამაკამინგაუთა და რაიონის დატოვება მომწონა. ღამე არ გავიდა და რომ ვინმე არ ეცემა, თან ვინმე არ მოეკლათ და ან რამე უბედურება არ მომხდარიყო. ოჯახის მხარდაჭერა როცა არ გაქვს, ცხოვრება რთულდება. სახლი ძვირია, ფუფუნებაა. სახლი ძვირია. რა არის სახლი? სახლი სითბოა, სიმშვიდე, თავისუფლება. ყველაზე თავისუფალი სახლში ვარ. ერთი სანათი, ერთი საწოლი, ერთი გასკურა, ერთი ჩაიდანი, ერთი ფინჯანი, ერთი ფანჯარა, ოთხი კედელი, ერთი ჭერი. სახლი და უსაფრთხო სამუშაო გარემო უნდა ჰქონდეს ყველას.